საახალწლო სუფრის საუკეთესო საჭმელი რომელია? შაურმა. სუში, სუში. სუშის რა უნდა საახალწლო სუფრაზე? ავი ჩვენთან არ იყო ხოლმე. მე გდანები ვარ. სუში და ესა კიდე სოიო სოუსი, ვასაბის სოუსი და ავოკადო კიდე. გოჭი შემწვარი. არა, ბაჟე. აი, შენ ხარ ჩემი დაიკო. ყოჩაღ. აი, შენ წადი გოჭი ჭამე. ბაჟე, კაი გოგო ხარ. ეს არის ჩემი დაიკო, იცოდეთ. ქართულ სუფრაზე საუკეთესო საახალწლო კერძი რომელია? ჩურჩხელა. ოპა, ახალი კერძია შენი აზრით? გოზინაყი, ხო. ჩურჩხელა ნიგვზის თუ თხილის? ხილის, იმიტომ რომ ნიგოზი არ მიყვარს. ხო, მე. ნიგვზის ჩურჩხელას რა ჯობია? არ იცით ბავშვებო, პატარები ხართ, გაიარეთ, რაღაცა ისრიალეთ, ითამაშეთ. არ იცით რა ცხოვრება რა. ხინკალი. სუფრაზე რა უნდა ახალ წელს ხინკალს? მაგრამ გეთანხმები, არ მაინტერესებს, ახალი წელია, შობა, აღდგომა თუ გასვენება, ხინკალი არის საუკეთესო საჭმელი. საცივი. საცივი. სხვა არც განიხილება, ხო სხვა არაფერი? არა. საცივს რა უხდება ყველაზე მეტად? ხორცი, რა ვიცი, თოვნის პური. გოგო, რა ხორცი, თოვნის პური. მე საცივი რო არა პურსო ჩავაწევ, შენ ამოურებ ესა. მე რა კაია მომინდა.